2007 წლის პოლიტიკური კრიზისის შედეგად 25 ნოემბერს საქართველოს პრეზიდენტი თანამდებობიდან გადადგა. 2008 წლის 5-იან. გადადგომამდე ერთი დღით ადრე 24 ნოემბერს განკარგულება გამოსცა და თბილისის წყალი გაყიდა. 23 ნოემბერს კი საკწყალკანალის, რუსთავ წყალკანალისა და მცხეთა წყალკანალის პირდაპირი მიყიდვის განკარგულება გამოსცა. მანამდე კი მოვლენები ასე ვითარდებოდა. 2007 წლამდე საქართველოში ყველა ორგანიზაცია, რომელიც მოსახლეობას სასმელი წყლით ამარაგებდა, სტრატეგიულ ობიექტთა ნუსხაში შედიოდა და მათი გაყიდვა კანონით იკრძალებოდა. მათ შორის იყო თბილისის წყალი, კომპანია, რომელიც დედაქალაქს სასმელი წყლით უზრუნველყოფს. წყალმომარაგების პრობლემების მოგვარების მიზნით 2007 წლის აპრილში თბილისის წყალმა 25 მილიონი ევროს ღირებულების პროექტი დასაფინანსებლად ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკს წარუდგინა. პროექტის მიხედვით სასმელი წყლის სისტემების რეაბილიტაცია, მრიცხველების დამონტაჟება და ორგანიზაციის კერძო კომპანიაზე მართვის უფლებით გადაცემა იგეგმებოდა. არასამთავრობო ორგანიზაცია მწვანე ალტერნატივა თბილისის წყალში კერძო კომპანიის შესვლას აპროტესტებდა. გაურკვეველი იყო, რატომ უნდა შესულიყო უცხოური კომპანია, კერძო კომპანია მართვაში, მომგებიან საწარმოში. ანუ საჭიროებას ვერ ხედავდით და მეორე ის, რომ როგორც გამოცდილება აჩვენებდა სხვადასხვა ევროპულ ქვეყნებში, კერძო სექტორის შესვლა ასეთი ფორმით თბილისის წყლის მართვის სისტემაში იწვევდა წყლის ტარიფების მნიშვნელოვნად ზრდას, ხოლო რეალურად წყლის ხარისხზე ამას არანაირი გავლენა არ ჰქონდა. 10 ივლისს ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკმა 25 მილიონიანი კრედიტი დაუმტკიცა. ამავე პერიოდში პარლამენტმა კანონში ცვლილებები შეიტანა და წყლის სისტემები სტრატეგიული ობიექტების სიიდან ამოიღო. ზუსტად ორ კვირაში თბილისის წყლის გასხვისებასთან დაკავშირებით განცხადება გაკეთდა. მაშინვე გაჩნდა კითხვა, გაყიდვის შემთხვევაში თუ ვინ მოემსახურებოდა EBRD-ის კრედიტს. არასამთავრობო ორგანიზაციამ მწვანე ალტერნატივამ ამ კითხვით თბილისის წყალს მიმართა. ჩვენ მივიღეთ სწორედ ესეთი პასუხი, რომ საწარმოს ახალი მფლობელი გაუწევდა სექს მომსახურეობას, შესაბამისად აითვისებდა ამ სექსსაც. ამიტომ გაჩნდა გარკვეული ეჭვი, რომ მფლობელი წინასწარ ცნობილი იყო, ამიტომ უცნობი კომპანიისთვის სესხის მოპოვება ცოტა არაბუნებრივი იყო ესეთ შემთხვევაში. წანი ალტერნატივამ წერილი ევროპის განვითარების ბანკსაც გაუგზავნა და ახსნა განმარტება მოითხოვა. თუ რას ნიშნავდა პრივატიზაციის პროცესის დაწყება, იცოდნენ თუ არა ამის შესახებ ბანკში და როგორ უყურებდნენ ამ საქმეს. მათთვისაც ეს მოულოდნელი იყო და გარკვეულწილად მიუხედავთ იმისა, რომ პროექტი დამტკიცებული იყო 10 ივლისს, მისი, ასე ვთქვათ, ხელმოწერა სასესხო ხელშეკრულებაზე ძალიან დიდი ხნის განმავლობაში არ ხდებოდა, პრინციპში საბოლოო ჯამში არც მოხდა. მათ გადაიფიქრეს, ასე ვთქვათ, უცნობი კომპანიისთვის სესხის მიცემა, რომელიც საერთოდ ამ პროექტის ფარგლებში არც მიზნებში არ ჯდებოდა. თბილისის წყლის, ჟინვალჰესის, მცხეთა წყალკანალის და საკწყალკანალის გასხვისების მიზნით საქართველოს ეკონომიკური განვითარების სამინისტრომ და თბილისის მერიამ ინტერესთა გამოხატვა 25 ივლისს ერთობლივად გამოაცხადა. გამარჯვებული კომპანიის გამოსავლენად სამი ძირითადი კრიტერიუმი სახელდებოდა: შესაძენი ფასი, საწარმოს განვითარების გეგმა და ინვესტიციების მოცულობა. თბილისის წყალი მუნიციპალიტეტის საკუთრება იყო და ამიტომაც მისი გასხვისების შესახებ გადაწყვეტილება საკრებულოს უნდა მიეღო. თუმცა ობიექტის გაყიდვის მომენტში ასეთი გადაწყვეტილება არ არსებობდა. მწვანე ალტერნატივამ საკრებულოს გადაწყვეტილება მოითხოვა, თუმცა ვერ მიიღო. ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი დარღვევა, იმიტომ რომ აღმასრულებელმა, თბილისის აღმასრულებელმა ორგანომ ფაქტიურად თვითნებურად მიიღო გადაწყვეტილება საწარმოს გასხვისების შესახებ. სახელმწიფო ქონების შეძენით 10 კომპანია დაინტერესდა. მას შემდეგ, რაც სამინისტრომ დამატებითი მოთხოვნები წამოაყენა, ბრძოლა 6-მა კომპანიამ განაგრძო. ტენდერში მონაწილეობდნენ სოფლიოს უმსხვილესი წყლის კომპანიები, მათ შორის ფრანგული ვეოლია, რომელიც 64 ქვეყანაში 95 მილიონზე მეტ მომხმარებელს ემსახურება. კომპანიამ მზად იყო ობიექტები 75 მილიონ დოლარად შეეძინა და წყლის ტარიფი 2013 წლამდე 3.79 ლარზე მეტად არ გაეზარდა. ესპანული აქუალია, რომელიც 8 ქვეყანაში მოღვაწეობს და 23 მილიონზე მეტ მომხმარებელს ემსახურება, ობიექტებში 107.8 მილიონ დოლარს იხდიდა და მისი მაქსიმალური ტარიფი 5.13 დოლარი იყო. ბრიტანული კასკალი 8 ქვეყანაში 4.7 მილიონ მომხმარებელს ემსახურება, მისი ფასი 72.5 მილიონი დოლარი იყო და მაქსიმალური ტარიფი 3.80. ეკონომიკის სამინისტრომ ინვესტიციების მოცულობები არ გამოაქვეყნა. გამარჯვებულად შვეიცარიული კომპანია Multiplex Solutions-ი დასახელდა.
აღნიშნულ ობიექტზე განახორციელებს 150 მილიონი დოლარის ღირებულების ინვესტიციას, ზადა გადაიხადოს 85 მილიონი ამერიკული დოლარი და აგრეთვე უზრუნველყოს ის პირობები, რომელიც ჩვენთვის იყო პრიორიტეტული. აქ ამ გადაწყვეტილებას რო ვიღებდით, ხელმძღვანელობდით მხოლოდ და მხოლოდ არა მარტო ფასით, გადახდილი ფასით, არამედ როგორც იყო თანათქმი წყლის მის კომპანიას გავამარჯვებინოთ, ვინ შეინარჩუნებდა წყლის ხარისხს და ტარიფს, რაც მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ დაბალ ტარიფს. Multiplex Solutions-ზე ინფორმაცია ჟენევის სავაჭრო რეესტრში იყო მითითებული, რომლის თანახმად კომპანია 2005 წლის 23 აგვისტოს არის დარეგისტრირებული. მისი საწესდებო კაპიტალი მინიმალურია, 90,000 დოლარი. მოგვიანებით ეს თანხა გაორმაგდა. კომპანიის ერთადერთი დამფუძნებელი ვინმე ბიტს პოუერია. მისი სახელი და გვარი კიდევ 97 კომპანიის სარეგისტრაციო დოკუმენტებში ფიგურირებდა. ეჭვი ჩდება უკვე, რომ ეს არის, ესე ვთქვა, ფორმალური პირი, რომელიც გარკვეულ კომპანიებს ეხმარება უბრალოდ რეგისტრაციაში და არანაირად არ არის ჩართული, ვთქვა, საწარმოს საქმიანობაში. ინტერესთა გამოხატვა საწარმოების გაყიდვის კანონით განსაზღვრული მეთოდი იყო. გამარჯვებულად გამოვლენილ კომპანიას საპრივატიზაციო საწარმოები პირდაპირი მიყიდვის წესით უნდა გადაცემოდა. სწორედ ეს გადაწყვეტილება მიიღო პრეზიდენტმა გადადგომამდე ერთი დღით ადრე. სააკაშვილმა საპრივატიზაციო ობიექტები გამარჯვებული შვეიცარიული Multiplex Solutions-ის ნაცვლად ოფშორში დარეგისტრირებულ Multiplex Energy Limited-ს გადასცა. ამ ცვლილებების შესახებ მთავრობის მხრიდან არანაირი განმარტება არ გაკეთებულა. Multiplex Energy Limited-ს არ გააჩნია საქართველოში წარმომადგენლობა, არ აქვს ვებგვერდი და ასევე ინტერნეტში არ იძებნება არც ერთი გვერდი, სადაც კომპანია იქნება მოხსენიებული. ძალიან საინტერესოა, რატომ რეგისტრირდებიან კომპანიები ოფშორში. აქ არის ორი მიზეზი. პირველი, ეს არის გადასახადებისაგან ლეგალური გზით თავის არიდების საშუალებას იძლევა ოფშორი და მეორე, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ფიქრობ საქართველოს რეალობაში, ეს არის რეალური ინვესტორების ვინაობის დამალვა. აქედან გამომდინარე, გარკვეულ ტრადიციად იქცა და ტენდენციური სახე მიიღო ამან საქართველოში, რომ გაყიდული კომპანიების სახელმწიფო ქონების უკან ყოველთვის მოიაზრება გაურკვეველი მითიური ოფშორული კომპანიები, რომელთა უკან ვინ დგას რეალურად არავინ იცის. რუსთავის წყლის სარეგისტრაციო მასალებში წარმოდგენილია Multiplex Solutions-ის ბლანკზე Multiplex Energy Limited-ის წარმომადგენლის ანდრია ბასილაიეს ეკონომიკის სამინისტროსათვის გაგზავნილი წერილი, რაც ადასტურებს, რომ ამ ორ ფირმას ერთი და იგივე პირი წარმოადგენს, მაგრამ თავად ფირმებს რა კავშირი აქვს ერთმანეთთან, ამის შესახებ ინფორმაცია არ იძებნება. მსოფლიო პრაქტიკაა ესეთი, რომ ოფშორში რეგისტრირებული კომპანიები ხშირად აკეთებენ ხელახალ რეგისტრაციას და როგორც წესი ეს დაკავშირებულია გარკვეული ინფორმაციის და ეგრეთ წოდებული კვალის დაკარგვის მიზნით ხდება ხოლმე ესეთი ხშირი ხელახალი რეგისტრაცია. განკარგულებაში მეორე შეუსაბამობაც აღმოჩნდა. გასაკით ობიექტთა ჩამონათვალში რუსთავ წყალკანალიც გაჩნდა, რომელიც ინტერესთა გამოხატვაში საერთოდ არ ფიგურირებდა. რუსთავ წყალკანალი მყიდველს 15 მილიონ დოლარად 2008 წლის ბოლომდე თანხის დაფარვის ერთადერთ პირობად უნდა გადაცემოდა. მთავარი ის არის, რომ იმ თავითვე ამ სახელმწიფო ქონების გასხვისების პროცესში ყველა დაინტერესებული პირისათვის არ იყო თანაბარი პირობები შექმნილი, იმიტომ რომ ამ ინტერესთა გამოხატვის შესახებ განცხადებაში ერთი მნიშვნელოვანი ობიექტი არ იყო მითითებული, რომელიც შემდეგ მხოლოდ და მხოლოდ პრეზიდენტის განკარგულებაში აღმოჩნდა და იქ იყო მხოლოდ მითითებული მისი გასხვისების თაობაზე. პრეზიდენტის განკარგულების გამოცემის შემდეგ მყიდველთან შესაბამისი ხელშეკრულებების დადების პროცედურა უნდა დაწყებულიყო. პროცესი კი გაურკვეველი მიზეზებით ჭიანურდებოდა. 4 თვის შემდეგ 2008 წლის 10 აპრილს პრეზიდენტის ახალი განკარგულება გამოვიდა და ძალდაკარგულად ჩაითვალა 23 და 24 ნოემბრის განკარგულებები. სააკაშვილმა ოფშორში რეგისტრირებულ კომპანიას ახალი შეღავათიანი პირობები დაუწესა. რუსთავ წყალკანალის გასაყიდი ფასი 15-დან 10 მილიონ დოლარამდე შემცირდა. კომპანიას საბანკო გარანტიის წარდგენა კი 50-ის ნაცვლად 10 მილიონი დოლარი დაევალა. ამის შემდეგ მაშინდელმა ეკონომიკის მინისტრმა ეკატერინე შარაშიძემ და ვიცე-მერმა მამუკა ახვლედიანმა ინვესტორთან ხელშეკრულება გააფორმეს. თბილისის წყლის დირექტორად რუსეთის მოქალაქე იური ლესი დაინიშნა. ეჭვი გაჩნდა, რომ თბილისის წყალში რუსული კაპიტალი შევიდა. როგორც ოფიციალური ვებგვერდიდან ირკვევა, იური ლესი მანამდე მოლდოვის გრესის გენერალური დირექტორი იყო, რომლის 100%-იანი წილი ინტერაოესის საკუთრებაა. თავად ინტერაოესი კი 1997 წელს რაოეს რასიას მიერ იქნა დაფუძნებული. ჯან
ხელშეკრულების გაფორმების დღიდან მწვანე ალტერნატივამ საქართველოს მთავრობას მიმართა და ინვესტორთან გაფორმებული ხელშეკრულების ასლი მოითხოვა. აქედან დაიწყო ჩვენი დაუსრულებელი მიმოწერა სახელმწიფო უწყებებთან ხელშეკრულების ასლის მოპოვების მიზნით, რომელიც დღემდე გრძელდება. Да саболо ჯამში სასამართლო დავით დასრულდა. Потом вот სახელმწიფო ცდილობს, რომ ეს ხელშეკრულებები იყოს საიდუმლო და მას კომერციული საიდუმლოების ნიშნით დღეს დახურულ ინფორმაციად. Акас ფიქრობთ, რომ დაუსაბუთებელი, ამიტომ წყალი ეს არის ისეთი მნიშვნელოვანი რესურსი, რომელსაც პირდაპირი შეხება აქვს ჩვენს არსებულ გარემოსთან და თვითონ ჩვენთანაც უფლება აქვს იცოდეს, როგორ ხდება ქვეყანაში ამ წყლის რესურსის განკარგვა. სახელმწიფო უწყებებთან ერთწლიანი უშედეგო მიმოწერის შემდეგ არასამთავრობო ორგანიზაციამ სასამართლო დავა წამოიწყო და დოკუმენტის საჯაროება მოითხოვა. 10 თვის განმავლობაში სასამართლოს მოსამზადებელი სხდომა შუჯერ გადაიდო. მიზეზი კი ის იყო, რომ ვერ მოხერხდა დავის მესამე მხარის, Multiplex Energy Limited-ის პროცესში ჩართვა. Როგორც აღმოჩნდა, სამინისტრო არც კომპანიის და არც მისი რომელიმე წარმომადგენლის ადგილმდებარეობის შესახებ ინფორმაციას არ ფლობდა. 1 წლის განმავლობაში სასამართლო ჩვენ და ეკონომიკური განვითარების სამინისტრო ეძებდა კომპანიას. თავდაპირველად ეკონომიკური განვითარების სამინისტროს დაევალა კომპანიის შესახებ ინფორმაციის წარმოდგენა, ანუ საკონტაქტო დეტალების წარმოდგენა. ეკონომიკური განვითარების სამინისტრომ წარმოადგინა ისე ვის ძველი მისამართი, რომელზეც კომპანიასთან კომუნიკაცია ხდებოდა ამ ხელშეკრულების გაფორმების პერიოდში, ანუ მისამართზე, რომელზედაც უკვე 2 წელია არ ფუნქციონირებს კომპანია. როდესაც სამინისტრო სასამართლოს ვერ აწვდიდა ინფორმაციას Multiplex Energy Limited-ის ადგილმდებარეობის შესახებ, ამ პერიოდში 2009 წლის 22 დეკემბერს გამოვიდა საქართველოს მთავრობის განკარგულება. ეკონომიკის მინისტრ ზურაბ პოლოლიკაშვილის მთავრობის სახელით ნასყიდობის ხელშეკრულებაში შესულ ცვლილებებზე ხელის მოწერა დაევალა. ჩვენ დავინტერესდით, რა ცვლილებები შევიდა ხელშეკრულებაში და ეკონომიკის სამინისტროს ოფიციალური კითხვა გაუგზავნეთ, თუმცა პასუხი იგივე იყო, რომ ეს კომერციული საიდუმლოებაა. ჩვენ მინისტრს პირადად ვთხოვეთ კომენტარი. თბილისის წყალთან გაფორმებული ხელშეკრულებაში შევიდა ცვლილებები და რა ცვლილებებზეა საუბარი? ვერ ვიეთქვით რა ეხლა მართავენ. სასამართლო დასრულებული არც იყო, როცა მოულოდნელად ხელშეკრულება საჯარო რეესტრის ვებგვერდზე დაიდო. ხელშეკრულებაში ორი ძირითადი შეუსაბამობა აღმოჩნდა: ობიექტების შესაძენი ფასი და ინვესტიციების მოცულობა. პრეზიდენტის განკარგულებით თბილისის წყალი $85 მილიონად უნდა გაყიდულიყო. ხელშეკრულებით კი მყიდველს ობიექტი $70.4 მილიონად გადაეცა. დარჩენილი თაღით საგადასახადო დავალიანების დაფარვა დაევალა. ასეთივე სქემა განხორციელდა რუსთავ წყალკანალსა და მცხეთა წყალკანალზეც. ჩვენ თვლით, რომ არის უფლებამოსილების გადამეტება იმ კონკრეტული საჯარო დაწესებულების მხრიდან, რომელმაც გააფორმა ხელშეკრულება, იმიტომ რომ პრეზიდენტის განკარგულება ითვალისწინებდა სწორედ ობიექტის გასხვისებას 85 მილიონად და როდესაც ობიექტს ყიდულობ, ამ ობიექტს ყიდულობ მისი აქტივით და პასივით, შესაბამისად ყიდულობ მისი ვალებიანად. ამიტომ ჩვენ თვლით, რომ ამ შემთხვევაში არაგონივრულია ხელშეკრულებით მთელ ობიექტის ღირებულებაში შევიტანოთ მისი დავალიანებებიც. მეორე შეუსაბამობა ინვესტიციების მოცულობა იყო. Multiplex Solution-ი, რომელმაც აღნიშნულ ობიექტზე განახორციელებს $350 მილიონის ღირებულების ინვესტიციას. თუმცა მაშინდელი ვიცე-მერის მამუკა ახვლედიანის მიერ ხელმოწერილი ხელშეკრულების მიხედვით, კომპანიას ნაცვლად $350 მილიონისა $220 მილიონის ინვესტიციის განხორციელება დაევალა. განახორციელება $350 მილიონის ინვესტიციას, თუმცა ხელშეკრულებაში ეს სამფები არის შემცირებული. თბილისის წყალი ნათანხადაც დაიკითხა, მაგრამ ზუსტად თანხები არ მახსოვს, შეიძლება ვერ ციფრებში შემეშალოს, რა თანხადაც დაიკითხა, ის თანხარი ასახულის ხელშეკრულებაში, ანუ რა თანხას დასახელდა ტენდერის დროს, ის თანხარი ასახული ხელშეკრულებაში და ის ვალდებულებები აქვს იმ პერიოდში ტენდერში გამარჯვებულ კომპანიას. ეხლა ამდულად არ მახსოვს ციფრები ზეპირად, ხაში რა იყო, ეხლა რა ვერ გეტყვი. წესის მიხედვით ტარიფი კომპანიის მიერ გაწეული ხარჯის მიხედვით დგინდება. მიუხედავად იმისა, რომ ხელისუფლებამ კომპანიას $130 მილიონად ნაკლები ინვესტიციების განხორციელება დაუდგინა, არ შეამცირა ტარიფის მოცულობა. ხელშეკრულების მიხედვით მოსახლეობისათვის 2013 წლამდე მაქსიმალური ტარიფი 2.95 მილიარდი ლარით განისაზღვრა. ეს ტარიფი ჰქონდა მითითებული ინვესტორს მაშინაც, როცა $350 მილიონის ინვესტირების განხორციელებას გეგმავდა. ავტომატურად უნდა შემცირებულიყო ის მდგენელები, ის წილი, რომელიც არის შესაბამის წილები ტარიფში. რეალურად ეს შემცირდა, მაგრამ ამან ასახვა არ პოვა ტარიფში. ეს ნიშნავს, რომ გარკვეულწილად
დაირღვა ის პრინციპი, რაც არის ტარიფის დადგენისა ჩვენი კანონმდებლობის თანახმად. ჩვენ შეგვიძლია ვივარაუდოთ, რომ სახელმწიფომ და რაც ყველაზე მთავარია, რიგითმა მოქალაქემ გარკვეული ზარალი ნახა ამ ასე ვთქვათ უკან გადადგმული საფასო ბიჯის გამო. გასული წლის მაისში თბილისის წყლის რებრენდინგი განხორციელდა და კომპანიას Georgian Water and Power ეწოდა. ამავე პერიოდში დირექტორის პოსტიდან გათავისუფლდა იური ლესი და ხელმძღვანელად გერმანელი იორგ მათისი დაინიშნა. მოგვიანებით მათის ჟინვალ ჰესის, ცხეთა წყალკანალისა და რუსთავ წყალკანალის ხელმძღვანელის პოსტით ჩააბარეს. კომპანიიდან, ისევე როგორც სამთავრობო უწყებებიდან, ინვესტორის შესახებ ინფორმაცია ვერ მივიღეთ. გერმანელი ხელმძღვანელი მხოლოდ მაშინ დაგვთანხმდა ინტერვიუზე, როდესაც შეუთანხმდით, რომ ფლობელზე არაფერს ვკითხავდით. Და მხოლოდ იმაზე ისაუბრებდა, თუ რა გაკეთდა ბოლო ორი წლის განმავლობაში თბილისის, რუსთავისა და მცხეთის წყალმომარაგების გაუმჯობესების მიზნით. Georgian Water and Power, formerly Tbilisi's Gale. ჩვენ ინფრასტრუქტურის რეაბილიტაციაში დაახლოებით 60 მილიონი ლარის ინვესტიცია განვახორციელეთ. ძირითადი თანხა სწორედ თბილისში ჩაიდო. მოვახდინეთ 1500 კილომეტრი სიგრძის მისადენების რეაბილიტაცია როგორც დედაქალაქში, ასევე რუსთავში. ჩვენ ინვესტიციები ასევე წყლის გადასამუშავებელ გამფილტრავ საშუალებებსა და შინვალის კაშხალში განვახორციელეთ. გვესმის, რომ თბილისში ამჟამინდელი მდგომარეობა არ დამაკმაყოფილებელია, რადგან უწყვეტი რეჟიმი წყალს მხოლოდ მოსახლეობის 85% იღებს. ახლა მიდის მუშაობა, რომ აღმოფხვრათ ის ნაკლოვანებები, რაც გვაქვს. ჩვენ მოვიპოვეთ თბილისის წყლის 2007 წლის ფინანსური ანგარიში, რომელიც კომპანიის მაშინდელმა ხელმძღვანელობამ ევრობანკს გაუგზავნა. ანგარიშიდან ჩანს, რომ 2007 წელს დაგეგმილი შემოსავალი 74 მილიონ 483 ათასი ლარი იყო. ხარჯი კი 53 მილიონ 665 ათასი. როგორც დოკუმენტიდან ირკვევა, დამატებითი 20 მილიონი ლარი ინვესტიციების სახით დარგის ტექნიკურ რეაბილიტაციასა და სრულყოფაზე უნდა დახარჯულიყო. ეს ნიშნავს, რომ კომპანიას მარტო თბილისში საკუთარი სახსრებით წელიწადში 20 მილიონი ლარის ინვესტიციის განხორციელება დამატებითი თანხების მოზიდვის გარეშეც შეეძლო. ეკონომიკის სამინისტროს და თბილისის მერის მონიტორინგის სამსახურს ევალება გამოიკვლიოს, რამდენად ასრულებს კომპანია ხელშეკრულებით აღებულ ვალდებულებებს, მათ შორის ინვესტიციების მოზიდვის თაობაზე. ჩვენ მივმართეთ სამინისტროს ამის გასარკვევად, თუმცა სამთავრობო უწყებების მხრიდან ეს თემაც დახურული აღმოჩნდა. ნიშანდობლივია კიდევ ერთი ფაქტი. თბილისის საკრებულოს გადაწყვეტილებით 2007 წლიდან წყლის გადასახადი გაორმაგდა. დღევანდელი ტარიფით 1 კუბური მეტრი სასმელი წყალი 10 თეთრია. თუმცა ფიქსირებული გადასახადი ერთულ მოსახლეზე თვეში 2 ლარი და 40 თეთრი, რაც დღეგამაში 800 ლიტრი წყლის ხარჯვაზეა გათვლილი. ანუ საკრებულომ გადაწყვიტა, რომ თითოეული ადამიანი 24 საათში 80 სათლ, ეგრეთ წოდებულ ვედრო წყალს მოიხმარს და 2 ლარი და 40 თეთრიანი ტარიფიც აქედან დაადგინა. ეს მონაცემები თითქმის 4ჯერ და მეტჯერ აღემატება ევროპაში წყლის მოხმარებას. მაგალითისათვის, ვილნიუსში ერთულ მოსახლეზე დღეგამაში 80 ლიტრი წყალი იხარჯება, ბრიუსელში 108, მადრიდში 126, ლონდონში 136, ბერლინში 146, ჰელსინკში 151, პარიზში 149, ოსლოში 175, კოპენჰაგენში 190, სტოკჰოლმში 194, რომში 220. მოსკოვში 400, თბილისში კი 800 ლიტრი. Georgian Water and Power-ი პოზიციას საკუთარ ვებგვერდზე გამოხატავს. თბილისში ერთულ მოსახლეს დღეგამაში საშუალოდ 800 ლიტრი სასმელი წყალი მიეწოდება, რაც საგანგაშოდ მაღალი მაჩვენებელია. შესაძლებელია ჩვენი მომხმარებელი ფიქრობს, რომ წყალს ყოველთვის მიზნობრივად და რაციონალურად იყენებს. კომპანიის გათვლებით გავმართავი მწვეთავი ონკანი დღეგამაში საშუალოდ 150 ლიტრი წყალი იკარგება. ასანთის ღერის ოდენა ჭავლით მჟონავი ონკანი დღეგამეში 450 ლიტრამდე წყალს ხვრის. მოშვებული ონკანი საათში 600 ლიტრამდე წყალს ხვრის. უნიტაზის გაუმართავი აუზის გამო საათში 600 ლიტრამდე წყალი ქვეკარგება. ბახშიან საკარმიდამო ნაკვეთში დაუდევრად მიშვებული სარწყავი მილიდან კი უამრავი წყალი იღვრება. ყოფილი ენერგოუმბუდსმენი დავით ებრალიძე თვლის, რომ კომპანიამ წყლის დანაკარგების პრობლემა მრიცხველების დროულად დამონტაჟებით უნდა გადაჭრას და მოქალაქეებს ერთიანად დაუსაბუთებლად მაღალი თანხა არ გადაახდევინოს. გარკვეული ენთუზიაზმი დაიწყეს კომპანიამ და თქვათ ხელმძღვანელობამ გამრიცხველიანებაზე საუბარი, რაღაც კომუნალური გამრიცხველიანებაც მოხდა გარკვეულობებში და მე ეს უცბად შეწყდა. იმიტომ შეწყვიტეს, რომ მათაც დაინახეს, რომ რეალურად მოსახლეობა გაცილებით ნაკლებს ხარჯავს და ამიტომ არ უგერდათ ამ პროექტის გავრცობა, ესე იგი გამრიცხველიანება, იმიტომ რომ აღმოჩნდებოდა, რომ გაცილებით უფრო ნაკლები წყალი იხარჯება, ვიდრე ეს დადგენილია. ამის დასამტკიცებლად ყოფილმა ომბუდსმენმა ექსპერიმენტი ჩაატარა და უკვე 6 თვეა სახლში მრიცხველი დაამონტაჟა.
ექვსი თვის განმავლობაში ჩვენ ოთხსულიანმა ოჯახმა ორი დუდი ორი პატარა დახარჯა დაახლოებით 140 კუბამეტრი წყალი. ეს გამოდის, რომ თვეში ჩვენ საშუალო დახარჯეთ დაახლოებით 25 ტონა წყალი და ეს თუ გავამრავლეთ წყლის ტარიფზე 10 თეთრი კუბამეტრზე, გამოდის, რომ ჩვენ თვეში სინამდვილეში თუ მრიცხველის ჩვენების მიხედვით გადავხდით, უნდა გადაგვეხადა 2.5 ლარი. ეს გამოდის, რომ ჩვენ ვიხდით, ესე იგი, დაახლოებით 4-ჯერ მეტს. ექსპერიმენტიდან ჩანს, რომ ოჯახები, რომლებსაც სისტემა მოწესრიგებული აქვს და ონკანებიდან წყალი არ ჟონავს, გაუმართლებლად მაღალ გადასახადს იხდიან. სწორედ ამის შედეგად თბილისის წყალი ფინანსურად არ ზარალდება. შესაბამისად, ინდივიდუალური მრიცხველების დამონტაჟებასაც არ ჩქარობს, რომელიც ცემეკის გადაწყვეტილებით 2015 წლამდე, ანუ პრივატიზებიდან 7 წლის შემდეგ უნდა დაასრულოს. კომპანია გამრიცხველიანებასაც მოსახლეობის ხარჯზე გეგმავს. მრიცხველზე და მის მონტაჟზე დახარჯული თანხა მოსახლეობას ტარიფთან ერთად დაერიცხება.